გაემატება მესამე პიროვნება ამ ორთა ბრძოლაში. ეს ბრძოლა ამ ქარდზე არის ერთადერთი, სადაც ორი უცხოელი დაუპირისპირდება ერთმანეთს. ჩვენ შეგვიძლია ნეიტრალურები ვიყოთ და უბრალოდ ვისიამოვნოთ ამ ბრძოლით. ულამაზესი დარტყმა ცადა აქ. კამოლოვმა. სწორად მისი სტილი ძალიან სანახაობრივია, როგორც მიწაზე, ასევე გონგში. აქ შემხვედრი მუხლი, რომელიც აღწევს მიზანს. ფეხში შევიდა შაბოლტოსი. თუმცა იცავს ჯერჯერობით კარგად თავს. ვნახოთ თუ მიიყვანს ტეიქდაუნს ბოლომდე, თუმცა აქ ქონდა არმბარზეც გადავიდა აქ ძალიან სწრაფად. კამოლოვი ვნახოთ თუ იპოვის საკმარის სივრცეს და გაჭიმავს ხელს. გამოანთავისუფლა მისი ხელი კამოლოვმა და მოახერხა სტანისლავმა გამოდრონა. გარდშია ეხლა კამოლოვი, ვნახოთ როგორ შეუყვარს ქვემოდან დარტყმებს. ცდილობს გადავიდეს საიდ კონტროლში. შეუძლია გააქტიურდეს ახლა სტანისლავს. კი, შაბოლტოსმა აქ უნდა მიაყენოს რამენაირად ზიანი ხელებით. გადავიდა ტოპ მაუნტზე, დაუთმო აქ ზურგი კამოლოვმა, თუმცა ეს გეგმის ნაწილი იყო, რადგან უკეთეს პოზიციაში აღმოჩნდა და გადავიდა აქ ფეხის მტკივნეულზე. და აქ პუბლიკაზე მუშაობს კამოლოვი და დანებდა, ბრავო! ქუსლის მტკივნეულით დაასრულა ბრძოლა, თუმცა მანამდე სერიოზული ტრეშ თოქი მოუწყო ვერბალურად და არავერბალურად. მეტოქეს. შემოგთავაზა პუბლიკა საკმაოდ სახალისო დადგმა. ძალიან გახარებულია ამ გამარჯვებით, თანაც საკმაოდ დამაჯერებელი იყო მისი გამარჯვება. როგორც კი დაუფიქსირა ორივე ფეხით მარცხენა ქვედა კიდური მეტოქეს, უკვე დარწმუნებული იყო ამ საბმიშენის სისრულეში მოყვანაში. თითქმის ვერაფერი დაუპირისპირა შაბოლტასმა და შედეგიც სახეზე არის, პირველივე რაუნდში მოახერხა კამოლოვმა მისი დაფინიშება. All right, in the very first round, the referee has called a stop to this contest for the winner by submission from heel hook, Adilson Trampolin Kamolov. ვულოცავთ ოდლინ კამილოვს ამ დამაჯერებელ გამარჯვებას. მართლაც ულამაზეს სტილში შეასრულა საბმიშენი. Assalomu alaykum hammaga. Gruziya, assalomu alaykum! თავის ენაზე მიმართავს ახლა გულშემატკივარს. Ona, biz udaladik. Oqqo'rg'on, assalomu alaykum. Toshkent viloyati Oqqo'rg'on. Bilmasanglar bilib olinglar. Ichki ishlar vazirligi, assalomu alaykum. GAI akalar, yo'lda to'xtatganda xudo xohlasa zo'r suhbatlashamiz. Boringlarga shukur, sizlar bormiz. Tinchmiz. Xo'p, Nurislom aka trenerim.